მაგარ გადავიდეთ. თქვენ გატმე და შეხმარებით, ხო აქ არ ცხოვრობთ? თქვენ აქ ცხოვრობთ? ცხოვრობ. ცხოვრობთ. თქვენ მე რა სახლში იყავით რო შემოვარდა წყალი? გავასაღი, როგორ აბაში რო ყოფილიყავ დავიშვი ეს სადამდე იყო წყალი. სად იყვნენ ისინი რომ დაიღუპნენ? ქვემოთ. ქვემოთ ხო? ფეხა დაიფარეს გძინებოდა. გძინებოდა. თქვენ ეხლა სად უნდა გადახვიდეთ საცხოვრებლად? ნუ ვიცი, მერიან ფართი ჩვენ გადაგიხდითო, მაგრამ რაღაც საეჭვო ვითარებაში ეგრე ირკობა ეხლა რომ ერთ თვე აპირებენ მარტო გადახვიდეთ რა მასე. რამდენი ხართ ოჯახში? სამი წელი, მეუღლე და შვილი რა. დიახ. იქ წადით, იქ გადაიღეთ, სადაც გადმოვიდა. დიახ, და რო წამოვიდა. რატო არ არის სიმართლე უნდა ისევ, მაგრამ არ უნდა სიმართლე უნდა დამიჭირო, უნდა დამიჭირო. არაფერი არ გაინტერესებს, კაცო, მე ვიცი, მე შუაღამისას დამადგიდნენ წუხელი რო. ვინ დაგადგა შუაღამის? ეს არა ვლაპარაკ, ვინ ეს არის კომუნისტების გაკეთებული და აწეულია კიდე. და მაშინ რატო არ ეს წყალმა არ დაანგრია. აბა რა? დაანგრია ის იცი. რა იქნებ გვითხრათ? რა და ხიდი წამოიღო, მოგრინჯა და ის ხიდი დაეჯახა. თორე ამას ვერ დაანგრევ და აქ იცი როგორ არ მქონდა. აგა ისეთი რკინებით ქონდა გაკეთებული. იქ რო დაანგრია რამეები, იმან დაანგრია. კახეთის ზოლს ხედავ? აი წყლის ზოლია ეგ. და წარმოიდგინეთ სად იყო წყალი. ეს მოდიოდა 104 მეტრაზე. 4 მეტრაზე წყალი მოდიოდა, ხო? 4 მეტრაზე იყო. 3 მეტრად თვითონ არის. რო გარბიხარ კიბეზე და წყალი მოგდეს წარმოიდგინე რა. ესენი იძახიან ჩვენ დავადგენთო და ვინ იძახით დავადგენთო? რა ვიცი, ვინც მოვიდა დავადგენთო იქ პოლიციაო რა ვიცი, მე რა გამოიწვიაო და როგორ. ჯერ არ მოსულა კომისია? რა ვიცი, რა გასახსე ხალხი მოდის, მიდის და. აქამდის ასუფთავებდნენ ალბათ და ეხლა რო არ დაასუფთავეს, გადმოხეთქა თმამ და დაარტყა ეს ამბავი. ეს არის ეს მოყვა ნიაღვარს, ხო? ანუ ეს არის ტბის ეხლა რო ასუფთავებ, აი იქედან ამოვიღე. ეს არის ტბის თევზი, ეგრეთ წოდებული კარასი.